თვეების განმავლობაში სულ ვცდილობდი, რომ გადამეტანა ყურადღება ამაზრებისგან, რომ თმა უნდა შევიღებო ან წითლად, ან შავად, ან რაღაცა ფრადისეთ. წითელ ფერს ვფიქრობდი. ხო და მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ ყოველთვის დამაზიანე ჩემი თმა და ძლივს გამოვაჯამრთელი და მოკლედ დღეს შემომიარა. აი ესე უცებ. აღარც მახსოვდა. არ ვიცი, რამდენად კარგად არის შეღებილი ზოგ ადგილებში შეიძლება, მაგრამ მეორე დრო შევიღებავ. მომწონს, კარგია. როგორ ხართ? მოგესალმებით. რომღაც გამოერთო. მე არა მიშლის კარგად ვარ. დავაძინე ყველა. ძალიან დაღლილი კი ვიყავ, მაგრამ დავურეკე ჩემს ბიძაშვილს. დავიდგე აქ საღება. მე ხო აქეთ გადმოვპარკდი, აქ არის ჩემი ყველაფერი. ძალიან მოკლედ ჩემი ადგილი მომწევდნენ. ხო და აი ესე დავურეკე და ისე საუბრობდით და ისე შევიღებეთ თმა. შევიღებე ბავშვები დავაძინე და მე ძალიან დამღლელი კი იყო გეფიცებით. უსასრულოდ გაგრძელდა. არა და დღეს არც ისე ვიყავი, რო ვთქვათ, რომ ძალიან ისე კარგად ვხსნოდი თავს, არა. დაღლილისა ცოტა ისე სუსტადაც, მაგრამ ძალიან მინდოდა ისე მიტრიალებდა თავში, რა ვუყო ჩემ თმას, რაღაცა ჭირდება, რაღაცა სიახლე მჭირდება. ხო და წითელ ფერზე ცოტა ხანი. ამიტომ გადაწყვიტე, რომ ისევ ჩემი ძველი გაზაფხულზე რომ შავად ვიღებავ ხოლმე, ეს გამახსენდა. წინაზეც ასე მოვიქეცი. ხო და იყოს ესე, მშვენიერია. მე გმოფილე ვარ, მე მგონი ჩემს წითელ ლოყებს უფრო უხდება ზოგადად შავი ფერის თმა. ან ეიტრალებს და სოცა მაქვს წითლად, ან ისეთ ფერებში, ღია ფერებში უფრო მეტად რაღაცნაირად უფრო წითლად ჩანს ხოლმე და შავი ფერი ამ მხრივ ან ეიტრალებს. თუმცა ლიკუნას მალე მეზრდება. ერთადერთი რაც ახლა მომშვიდებს ის არის, რომ გამოჯამრთელებული თმა. ხო, ჯერჯერობით შეჭრას არ ვაპირებ, მაგრამ შეიძლება ცოტა კიდევ შევიჭრა, არ ვიცი. ბოლოები ნახოთ, კარგად უნდა დავათვალიერო თუ იქნება შესაჭრელი ეს ბოლოები. აი აქ უკან უფრო, მაგის გამო შეიძლება, მოკლედ ესე. რა მოგეყვეთ? არაფერი არ ხდება ისეთი მოსაყოლი, არაფერი არ მაქვს. ერთფეროვანი ყოველი დღე და რაღაცა ვცდილობ ჩემი თავისუფალი დრო გამოვიყენო ჩემთვის, როგორც მე მინდა, როგორც მე გამიხარდება. და ესე ვცდილობ მქონდეს ფიზიკური აქტივობა, ასევე მგონებრივი აქტივობა. რაღაცების წაკითხვა იქ, რაღაცა წერა. რაღაცების ცოტა სასარგებლო ინფორმაციების მიღება და ვიცი, ჩვეულებრივად არის რაღაცა საკითხები, მაგრამ არ მინდა ამაზე საუბარი. ყოფითი რაღაცეები. მოსახვიზრებელია უკვე ყველგან ამაზე ვსაუბრობთ, ყველა ერთმანეთს რომ ნახავთ, რომ შევხვდებით, ყველას ატყობს ეს საკითხები, ყველას რაც გვეხება, მოკლედ. ესე
ახლა არის 12-ის ნახევარი, უკვე ძალიან გვიანია და არ დავდებ. Belo, belo, bela. Teta, princesa. Belo, belo, bela. Se me gigale. Ite se me jute. Se me jute. Se gigale, se me Ეხას ნადეთ მაფოლიგიდა მითხალი. ნადეთ მაფოლიგიდა. მე არ ვარ. კიდე მიმღერებ კიდე. კი. მიმღერე აბა კიდე. გიღელო? ხო. აზე მიცია მატყარა. ესა დედა. შეგაჩვიდე გითხრა. დედა მამაზე გაიქ? და შეგოჩვიდი. დედა პრინცესა. Belo, belo, bela. გიგარებ. აჩა. დედა პრინცესა. Belo, belo, bela. ხო, გიგარებ. კაკია, მადლობა. ალავისი. მიყვარხარ. აი ვიყარ. შეხო გითხარი, ბები ყარო. ო, მითხარი, კიდე გითხარი. მოვიდა ლუსი. კი. ლუსი, მოხვედი ჩვენთან. მოხვედი ლუსი? მოდი. არა? ელასთან გინდა? ელასთან გინდა ლუსი? მოდი ჩემო პატარა. მოდი ჩემო სიცოცხლე. ელასთან უნდა. Una última caricia de amor, una última entrega. მოგესალმებით. მოკლედ და მოგიყვეთ დღევანდელ დღეზე. გუშინდელი ჩემის ლოგი ვეღარ გავაგრძელე. რაღაცა მიზეზების გამო მოკლედ როცა მინდოდა ჩაწერა, ხელი შემიშალა და მე ვეღარ გავაგრძელე. ხო და დღეს ძალიან ჩვეულებრივი დღე იყო. უბრალოდ გამომიჩნდა 2-3 საათი თავისუფალი. შემეძლო გავსულიყავი მოკლედ სახლიდან. სპონტანური იყო და ამიტომ არაფერი არ მქონდა დაგეგმილი. და მიუხედავად იმისა, რომ ცოტა სუსტად გრძნობდი თავს გუშინაც და დღესაც, მაინც ვიფიქრე, მეთქი, მოდი მაინც გავავ. ვокзალზე გავივლი, რამეს დავათვალიერებ მეორე ეტაპში იქნებ ისეთი რამე ვიპოვა, რაც მომეწონება. და ესე უცებ წავედი. ძალიან თხლად მეცვა სხვათა შორის მაისური ჩავიცი უბრალოდ და ისე გავედი, მშვენიერი ამინდი იყო და მერე უცებში იცვალა ეს ამინდი. ქურთუქს აღარ ვიცვა, იმიტომ რომ რამდენჯერაც ჩავიცვი, სულ ცუდად ხვდები, მოკლედ ავტობუსში ძალიან ცუდად ხვდები ხოლმე. უკვე რომ უახლოვდები ავტობუსს და ვიცი რომ დავიმგზავრო, բայց წინასწარ ესეთი განწყობა მექნება, რომ ის შეგრძნებები წინასწარ მემართება, მოკლედ ძალიან მიჭირს და ახლა საფულის მოახლოებასთან ერთად ალბათ ძალიან იშვიათად ვიმგზავრებ ავტობუსით. ხო. წავედი ვокзალზე. ერთ პატარა ამბავს მოგიყვებით დღევანდელ დღეზე. ერთი ორი რაღაცა ვიპოვე. არც ისეთი დღეს მივლია სიმართლე რომ გითხრათ, თუმცა იქ რო ჩავდივარ ქვევით ვокзალზე რომანის მეონადები. ისე გრძნობ ხოლმე თავს დაბლა რო ჩავდივარ უხაერობა მაწუხებს და ზოგადად ისეთ ადგილებში სადაც არის ხალხმრავლობა, დახურული სივრცე და ხალხმრავლობა და სხვადასხვა სურნელებით დგას.
იქ დგას დასაცმელების რაღაც ისეთი სპეციფიური სუნები, ყოველთვის ვერ იდები დიდხანს ყოფნას, იმიტომ რომ ცუდად მოქმედებს ჩემს. ცოტა ხანი ვიარე, ერთი რაღაც ვიპოვე, როგორც ყოველთვის ძალიან მიჭირს ჩემთვის რაიმე ვიპოვე, ბავშვობისთვის ვიპოვი. და ძალიან ლამაზი რაღაცები შეიძლება ვიპოვო. მოკლედ ვიყიდე და უკვე ვფიქრობდი მეთქი გავალ. მივდივარ და რაღაცა მესმის უკრიდან როგორ მესმის იცით, აი ძალიან ისე ხმადაბლა, აი თითქოს ნაბიჯებიც გავიგე რომ ვიღაც მომყვება, მაგრამ მეთქი ალბათ მეჩვენება, იმიტომ რომ ხალხი დადის და მომიახლოვდა მოკლედ ეს ლამაზი გოგონა და ესენი დგას წინ, დგას ჩემს წინ და შეხოლიკა ხარ, ისევე უყურებ კინით და ჩავეხოთ ეგრევე. არ ვიცი მოკლედ აი რა დამემართა როგორ გითხრათ, არ ვიცი აი რატომღაც ამ შემთხვევაში კი რა თქმა უნდა დამაბნეველია, მაგრამ იმდენად არ დავიბენი როგორც ადრე სხვა შემთხვევა რომ მქონდა. და ვუთხარი რომ წამოსადმე გავიდეთ და ფოტო გადავიღოთ ერთად და ფოტოებიც გადავიღეთ და პატარა ვიდეოც, თუმცა რომ საუბრობდით და ძალიან გავერთი საუბარში, დამავიწყდა მისთვის მეკითხა, შეიძლება თუ არა რომ დავურთო ფოტო ან ეს ვიდეო და ამიტომ ალბათ არ დავდებ მეგობრებში არ მყავს არსად და ჯერჯერობით მე მგონი ინსტაგრამი ვაჩვენე ჩემი და არ მოუწერიათ რომ გითხავდი, მაგრამ რადგან ახლა მინდა რომ ეს ვიდეო ჩავწერო და დავდო, ამიტომ ისე ჩემთვის შევინახავ მოკლედ. სხვა სოციალური ქსელები არ მაქვსო და ინსტაგრამში ველოდები მოკლედ როდის გამომიწერს. ადრე მახსოვს ეს გოგო, ადრე დაუწერია ჩემთვის კომენტარები და მახსოვს რა კომენტარებიც და ვეკონტაქტე მეც მაშინ და ძალიან კარგად მახსოვს. უბრალოდ სახეზე არ ვიცოდი და არც ვიცნობდი ესე, არც ვისაუბრია პირადად. გავედით. გარეთ წვიმდა, სხვათა შორის წვიმა დაიწყო, ძალიან გრილოდა. და სადღაც მეტროსთან მონახეთ ისეთი ადგილი, ჯერ ცოტა ვიარეთ. უწყვეტლივ საუბრობდით, მინდა გითხრათ, აი როგორ იცით. როცა მოვედი სახლში, უცებ მინდოდა ვიდეოს ჩაწერა, რომ აი ის შეგრძნებები და ის მდგომარეობა უფრო კარგად რომ გადმომეცა, მაგრამ ვერ მოახერხე რა თქმა უნდა ბავშვებთან ის ვერ დავჭდები და ვერ ჩავწერ ვიდეოს, როცა მინდა. ამიტომ ველოდებოდი, როდის დავაცინებდი ორივე დავაცინე და გამოვიქეცი აქეთ. მეთქი ეხლა უნდა ჩავწერო, იმიტომ რომ ვაცინებდი ბავშვებს უკვე ისევე ყავი მეძინებოდა მეც, მაგრამ საღამოს სანამ თუ ვიდეოს ჩაწერას ვაპირება არ ჩავწერ და ექსტრიმის უნდა ჩავრთო, იმასაც არ ჩავრთავ, არ დავიცინებ ისე. ახლა გამონაკლისი შემთხვევების გარდა. ჯერ დავიწყებ იმით, რომ აი სიტყვები ვერც შეედრება, რა თქმა უნდა ძალიან ძლიერი არის სიტყვები, მაგრამ ეს ემოცია და ეს მზერა და ეს რომ ადამიანი როგორ გიყურებს, როგორ ეტყობა მე ვერ ვაცნობიერებ, იცით. ალბათ არ ვიცი მაპატიეთ თუ კი ზოგიერთი ადამიანის ჩემდამი დამოკიდებულება სათანადოდ ვერ ვაფასებ. ალბათ იმის ბრალია რომ ვერ ვხედავ მე. აი კომენტარით კი ვგრძნობ ხოლმე და გული მითბება, მაგრამ ის განცდა რომ აი რაღაცას ვაკეთებ, რაღაცას ვსაუბრობ, რაღაცას ვქმნი ისეც
რომ გონია რომ ეს მე მესმის მარტო და მე ვგრძნობ ამას მარტო ესე კი სხვებიც ხედავენ სხვებიც გრძნობენ მაგრამ ესე ძალიან რომ დაემთხვეს ის რომ ადამიანს არ ვიცი რომ გითხრათ რომ ასე ბევრჯერ და ამდენჯერ ვინმეს უთქვამს აი მიყვარხარ და ესეთი ჩახუტება არ მგონია ესეთი შემთხვევა, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ყველაფერი სრულყოფილად შევიგრძენი სიტყვებთან თანხვედრაში ემოცია, მზერა, მღელვარება ხმაში და ეს გულწრფელობა არ ვიცი, ისეთი აღრთოვანებით და ისეთი სავსე წავედი სახლისკენ, მთელი გზა ვფიქრობდი, როგორ აღწერდა ეს ადამიანი, რატომ მოსწონს ჩემი ვიდეოები, რატომ მოსწონს ის, რასაც მე ვაკეთებ და რა თქმა უნდა მითხრა რაღაცა კონკრეტული მომენტები და ამ ადამიანმა სწორად დაინახა რისთვის შევქმენი ეს არხი. და რაღაც მომენტებში როცა ვიკარგებოდი, რაღაც მიზეზების გამო, აი ზუსტად შეამჩნია და ზუსტად მიხვდა, როდის არ იყო ეს ჩემთვის, ასე ვთქვათ, სიამოვნება და ბედნიერება. და როდის იყო ნამდვილი ის, რაც მინდოდა რომ მე ვეკეთებინა და კიდევ რაზეც ძალიან ვღელავდი, რომ აი მე რაღაცნაირად გადავუხვიე ჩემ დაუნებურად, არ ვიცი, იმის გამო რომ გადაღლილი ვიყავი, იმის გამო რომ რაღაცა ასე ვთქვათ, რაღაც განცდები და ემოციები მქონდა ზედმეტად ხო რაღაც მიზეზების გამო განვიცდიდი იმას, რომ იქნებ მე ძალიან გადავუხვიე საკუთარ თავს. იქნებ ავწდი სადღაც ჩემს თავს და ეს მაწუხებდა, ძალიან მაწუხებდა, ამიტომაც დავიწყე ჩემი ყველა ვიდეოს გადახედვა, იქნებ მე სადღაც ვაკეთებდი ისეთ რაღაცებს, რომ ვინმეს ვავნებდი, იქნებ რაღაცა გამომრჩა, იქნებ და ვეძებდი, იცით, ეს არ მიდგომს თქვენთვის ადრე და არც ვაპირებდი ამის თქმას, მაგრამ ამ ადამიანთან შეხვედრა და სხვათა შორის საკმაოდ ბევრი რამე მითხრა, მიმოხვედრა იმას, რომ ის რის გამოც მე სანამ ავიღებდი ჩემს ძველ ვიდეოებს, გადავხედე თითქმის აი როგორც შემეძლო ყველას არა, მაგრამ აი ის ვიდეოები, სადაც ძირითადად არის საუბრები, რაც მთავარია. რა თქმა უნდა, დრო რო გადის, ადამიანები აზრებს ვიცვლით, შეხედულებებს ვიცვლით, რაღაცები გვეცვლება და შეიძლება დღეს რო რაღაცაზე ესე ვფიქრობ, 2 წლის მერე შემეცვალოს, ხო, რაღაც ცოტა სხვანაირად ვიფიქრობ, თუმცა ჩემთვის თავარი იყო ისეთი რაღაცა, რაც ძალიან ჭეშმარიტებასთან ობიექტურობას რო ეძახიან და რაღაცა ჭეშმარიტებასთან რაღაცა კავშირი ხვდებით, აი ეს და არა ის რომ პატარ-პატარა რაღაცა, ხა შეიძლება დღეს ვფიქრობდე რომ რაღაცა მომწონს და ხვალ აღარ მომწონს, ეს შეიძლება, მაგრამ ესეთი ღირებულებები რაც არის ადამიანური სულიერი ღირებულებები, ეს ვფიქრობ, რომ უცვლელი რჩება მაინც ყველაზე მთავარი რაც არის. განვიცდიდი ამას და დღეს მივიღე რაღაცა პასუხები, როცა საკუთარ თავს ვეკითხებოდი, ამ ადამიანისგან მივიღე აი ამ შეხვედრამ რაღაცა კითხვებზე, ასე ვთქვათ, მომცა პასუხები და თან მითხრა ესე რომ აი ახლა რომ ვნახეთო ერთმანეთიო და ესე რომ მოხდაო, ხო ხდებიო, აი ხო გრძნობო, ხო იგრძენიო ის რომ ყველად არ აკეთებ იმას, არც აკეთებ, რომ ყველად არ
არ არის ეს ყველაფერი, რომ ამ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყოველთვის მქონდა ეს განცდა, რომ თუმცა ვფიქრობ, რომ დაკავშირებული ეს არის მაინც როცა ისეთი მომენტები გაქვს ცხოვრებაში, რომ არც ისე ძლიერად ხარ და ამ დროს რაღაცა ეჭვი შეგაქვს შენს შესაძლებლობებში, რაღაცა გამოგდის თუ არ გამოგდის. ყველაზე მთავარი ჩემთვის ის იყო, რომ არ ავწდე საკუთარ თავს და ესე ჩემი თავის გამოხატვა არასწორად არ მოხერხდეს, ასე ვთქვათ. და მითხრა სხვა კუთხით დანახული, იცით რა არის, მე კითხვებსაც არ ვუსვამდი, ის თვითონ მეუბნებოდა, თითქოს იცოდა, რომ ეს მაინტერესებს მე, ეს როგორ იგრძნობა, ეს როგორ თავისით მეუბნებოდა ამ ყველაფერს, თითქოს უნდა იმის თქმა, რომ ვიცი რა არის, შენ აქ ხარ და ეს ძალიან კარგია და დარჩი და გააკეთე ისე, როგორც შენ გიხარია, როგორც შენ მოგწონს, სწორედ ის, რაც შენ მოგწონს და რაც შენი არის, სწორედ ისე გამოიყურება თლიანობაში შენი არხი. რაღაცები იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს რაღაცნაირად ძალიან გახარებული ვარ. ვერ აგიღწევთ, როგორი ემოციები მაქვს. ძალიან გახარებული ვარ. ყოველთვის მიჭირდა საკუთარი თავის გამოხატვა. ვიყავი სადღაც. იყო ეს ბავშვობაში პატარა რომ ვიყავი, როცა მახსოვს უკვე ჩემი თავი და მანამდე არ ვიცი, ვერ გეტყვით. თუმცა რო ვკითხულობ, რომ მიკითხავს, როგორი ბავშვი ვიყავი, ძალიან პატარა რო ვიყავი და მეუბნებიან, რომ მე ვშლაპარაკობდი, ღეროდი რაღაცებს, ცელქი ვიყავი, მე არ მახსოვს ჩემი თავი, რომ ვერ ვშლაპარაკობ. რაც მახსოვს ჩემი თავი, ძირითადად ჩუმად ვიყავი, უკვე როცა ესეთი ასაკი რომ გაქვს, საიდანაც გახსოვს. და შეიძლება მეგო, ვისთანაც ძალიან ახლოს ვიყავი, ხოლმე ზოგადად თვით გამოხატვის პრობლემა მქონდა საერთოდ. და ვარჩევდი ხოლმე ისეთ სიტუაციებს, როცა ვიქნები ისე მშვიდეში, მშვიდად ჩემთვის არავისთვის არ მომიწევს ჩემი გრძნობების ახსნა ან რაღაცა თუ რვინე მაწყენინებს, სანაუშავს გავატარებ, ოღონდ არ შეიქმნას რამე ისეთი სიტუაცია. ახლა ვაგრძნობინებ და ვეტყვი. ასე თუ ისე ახსნას და რაღაცას არ დავიწყებ, მაგრამ თუ ვინმეს რამე პრეტენზია აქვს ჩემთან და მოვა და მეტყვის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მეც ვუპასუხებ და ავუხსნი, მაგრამ ზოგადად ჩემთვის ვარ და მივხვდი, რომ თვით გამოხატვისთვის მე არ მჭირდება ის ადამიანები, ვინც რამე მაწყენინა მივიდე და ვუთხრა, არა, მე უბრალოდ ვარ და იმას ვამბობ, რასაც ვფიქრობ, რასაც ვგრძნობ, სადღაც ვცდები და მე შეიძლება რომ სხვანაირად დავფიქრდე ამაზე, ადამიანური ჩვეულებრივი მომენტები, მაგრამ მე შევწერი, რომ რამოდენიმე ადამიანს ნამდვილად ეგრძნო და ენახა ზუსტად ისე, როგორც მე. დღეს მივხვდი მაგას. უბრალოდ ისეთი ადამიანი შევხვდა, რომელსაც თავად ეხერხება თავისი ემოციების და თავისი გრძნობების, თავისი შეხედულების სწორად გადმოცემა იმ მომენტში, როცა საჭიროა და ამ ადამიანმა შეძლო დღეს მეგონა, რომ ისეთი იშვიათად მაქვს ესეთი შეგრძნება, რომ მე მინდა გავჩუმდე, როცა ვარ თორნი. უსმენდი და მომწონდა, რომ უსმენდი, ძალიან მომწონდა, რომ უსმენდი.
ვუსმენდი და მინდოდა რომ მომესმინა მისთვის და კიდე მინდა რომ მოვუსმინო. რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ადამიანების. აი როგორ მოხდა დღეს ეს? ვокзалზე ქვევით მეღრადებში ჩავედი, უბრალოდ 20 წუთი მაქსიმუმ და მაინც და მაინც იმ ადგილას ამხელა სივრცეში იმ ადგილას აღმოჩნდი, სადაც ეს ადამიანიც რაღაცას ყიდულობდა. გვერდ. უბრალოდ ის მიცნობდა მე და მე მას ვერ ვიცნობდი. და ჩვენ ადრე გვისაუბრია და რაღაც დაუწერია ჩემთვის. მაშინაც იყო რაღაცა ისეთი კომენტარები. ძალიან კარგი, რაც ძალიან მომეწონა. ერთი კომენტარითაც ხვდები ხოლმე, მაგრამ ეს არც კი ვიცი როგორ ახსნა ეს ყველაფერი. აი ძალიან ემოციაში მოდიოდი განაბული და გულში ვფიქრობდი, რომ ყველა და არ გამიკეთებია. სადღაც რომელიღაც ოთახში, სადღაც რომელიღაც ეზოში, სადღაც რომელიღაც მანქანაშიც კი ვიღაცას ჩართული აქვს და მისმენს, რაღაცას რომ ვამბობ. ანუ ყველა და არ ვაკეთებ ამ ყველაფერს. ეს ხომ ისედაც ვიცი, ანუ ჩემმა გონებამ ხომ იცის, მაგრამ როდესაც არის რთული პერიოდები, სიმარტოვე, როდესაც აი გეტყვით აი ბოლო 4 თვე, პირველი 2 თვე ამ 4 თვის განმავლობაში იყო ჩაკეტილობის, როცა მე აბსოლუტურად გამოვეთიშე და ვცდილობდი რომ არ სავსულიყავი სადმე და არც ვინმე მოსულიყო ჩემთან და სანამ დედიკო ჩამოვიდო და იყო ძალიან ისეთი პერიოდი მქონდა, ალბათ რამოდენიმე ვიდეო ჩავწერე სულ, ისიც ცოტა. მე დედიკო ჩამოვიდა და ახლა ბოლო დროს ვფიქრობდი, მქონდა ესეთი ხანდახან მქონია ესეთი პერიოდი, რომ იქნება არ ღირს ეს ყველაფერი და იქნებ მე ვერ შევძელი საკუთარი თავის გამოხატვა და იქნებ ჯერ კიდევ უნდა ვიმუშაო ჩემს თავზე და როგორც ვარ, შინაგანად ეს ჩემი ემოციები არ დავთრგუნო, არ მოხდეს რაღაცა ჩანაცვლება, რაღაცა გარედან აი რაღაცა რთული პერიოდის, გარდამტეხი პერიოდის გამო, რომელიც ყოველთვის მოითხოვს იმას, რომ განმარტოვდე და განმარტოება აუცილებლად გულისხმობს იმას, რომ არავის წინაშე ემოციები, ანუ შენი ემოციური გამოსვლა, გაცვლა, ემოციის აზრების მე ხო მიმაჩნია, რომ ამ დროს უნდა შეზღუდო, რომ ეს ენერგია დაიტოვო შენში, იმისთვის რომ დამშვიდდე, დაალაგო შენი აზრები და შენს თავში იყო ჰარმონიულად და მხოლოდ მაშინ, როდესაც დაალაგებული გაქვს ეს აზრები და ზუსტად იცი როგორი მდგომარეობა გაქვს, რა თქმა უნდა მაშინ უფრო კარგი არის ადამიანებს ეკონტაქტო და მათთვის არა მარტო მათთვის, შენთვისაც მაშინ არის კარგი, რომ ისაუბრო იმაზე, რაც რაღაცა შთაგონებით ისაუბრო, რაღაცა ისეთი ხო, მე მიყვარს შთაგონებით საუბარი. მე ესე ვეძახი, ესე ვამბობ
შთაგონებით საუბარს, მოგონებებიც კი, როცა მე ვსაუბრობ, ვიხსენებ რაიმე მოგონებას, ამბავს, ისტორიას ჩემი ცხოვრებიდან, ან ზოგადად მაშინ გადავდივარ ჩართული ვარ 100%-ით და ხმაც მეცვლება, ემოციაც, ყველაფერს იმდენად ვარ ჩართული და სწორედ აი ამ ჩართულობის გამო ზუსტად იმ მომენტს განვიცდი და შესაბამისად შეიძლება რომ ხმაც შეიცვალოს, ემოცია იყოს ძალიან ისეთი ახლა რომ არ აქვს ეს ემოცია, მაგრამ გადახვედი იმ ემოციაში და ჩაერთო და ვიღაცამ შეიძლება გითხრას რომ ასე ნუ საუბრობ, ისე ნუ ამბობ, ჩვეულებრივად მოყევი. ჩვეულებრივად ანუ ესე ხაპასხუპით რაღაცა ანუ ღელვარების გარეშე, ემოციის გარეშე, ან ზედმეტი ემოციის გარეშე, რაც მე არ შემიძლია და რა თქმა უნდა შემიძლია თუ კი დავიწყებ ამის კონტროლს, კარგად მიხერხება ჩემი თავის კონტროლი, როცა ჩემი თავის მიმართ ძალიან კრიტიკული ვარ, თუმცა ვფიქრობ რომ ჩემი ასე ვთქვათ ინდივიდუალურობა სწორედ ამაშია, რომ მე ჩემს ემოციას და სიტყვებს და ყველაფერს მთლიანობაში ვაძლევ თავისუფლებას და ასეთი ვარ და ეს რეალურად მომწონს ალბათ. შეიძლება ცოტა მძრკუნავდეს, როცა სხვა ადამიანები ხო, მაგრამ ჩვენ ხომ ვსწავლობთ ახლა იმას, რომ რას ფიქრობენ სხვები, კარგი იქნება ეს თუ ცუდი. აუცილებელია რომ საკუთარი აზრიც გაგვაჩნდეს, იმდენად მკაფიო აზრი, რომ სხვისი მოსმენილი კარგი იქნება ეს თუ ცუდი, უბრალოდ ასე ვთქვათ, გავაანალიზოთ და თუ რამე ჩვენთვის სასარგებლო იქნება, შეგვიძლია რომ ვისარგებლოთ, გამოვიყენოთ ასე ვთქვათ და სხვა არაფერი. რა თქმა უნდა, ცუდად უმუშაობს ხოლმე, მოკლედ ამ გოგონასთან შეხვედრა დამადგმდა, არ ვიცი, თითქოს დამამშვიდა, ისაც მშვიდი ვარ ბოლო დროს რაღაცა ბალანსს მივახციე საკუთარ თავთან. არ მაქვს არანაირი ქაოსი, იმდენად დალაგდა ჩემს თავში. და ვერც მექნება ამ საკითხებზე, რაზეც მქონდა, იმიტომ რომ გამოვეთიშე, ვგულისხმობ ენერგეტიკულად და ემოციურად იმ აზრებს, რომელსაც მე თვითონ ასე ვთქვათ ვაცხოვრებდი ჩემში და არ იყო ჩემი. ვაცხოვრებდი იმიტომ რომ ეს უნდა მეგრძნო, ეს უნდა აი რაღაცა გავლით რომ არის ამ ცხოვრებაში და რაღაცა რომ გესტუმრება, ფიქრი, რაღაცა იდეა რომელიც შეიძლება უბრალოდ ატმოსფეროს შესაქმნელად იყოს საჭირო, ისეთი ატმოსფეროს, რომელიც არის ისე კომფორტული იქნება შენთვის, ადამიანი რომელიც ყოველთვის სიმშვიდეს ეძებ და რა თქმა უნდა, როცა სულ სიმშვიდეს ეძებ, იქ აუცილებლად ხმაური მოდის შენთან და რაღაცებს ცდილობს. ეს არის გამოცდა, ეს არის ხო, ხანდახან რაღაცას სადღაც შეცდები, მაგრამ ყველაზე მეტად ის მახარებს ახლა, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ხედავენ თქვენ არსებობთ ნამდვილად და ეს არ არის უბრალოდ ჩემი ფიქრი ან რაღაცა იმეც რო აძლევ შენ თავს, რომ ყველა დააკეთებ, როცა ცუდი აზრები გაქვს, როცა რაღაც ვერ გააკეთე კარგად, ესე ფიქრობ, რომ ვერ გააკეთე, მაგრამ რეალურად რა უნდა გააკეთო, შენ უბრალოდ ხარ და შენი ყოფნა როგორიც არის, ისე საუბრობ, ისე აკეთებ და არავინ არ არის, ანუ არაფერი არ უნდა იყოს ამაში საგანგაშო, იმიტომ რომ შენ არ იღებ ფილმს, შენ არ გაქვს კონტრაქტი დადებული, რაღაც სამსახურში არ დადიხარ, სადაც რაღაცა
არა, ეს არის შენი სიამოვნებისთვის, შენი პატარა სამყაროს შესაქმნელად, სადაც შენ და შენი ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირად კავშირში შემოდიან შენთან, ნამდვილად აი ამ ადამიანებისთვის უნდა იყო და ისინი შენთვის. ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ალბათ შეიძლება ალბათ ნახავს ამ ვიდეოს და ჯერ კიდევ იმ მდგომარეობაში ვარ, ნამდვილად ეს იშოვები მაქვს, მაგრამ შემიღებე ხელები შემეხება და ვეღარ ფუში და ლიმონიც არ მაქვს, რომ ლიმონი აშურებს თუმე და აცეტონი და ეს აცეტონი ბავშვებმა დავჭი ისე მოკლედ და რა უშავს. მადლობა, დიდი მადლობა ყველას, ვინც დამინახავთ სადავე, როგორც არ უნდა ვიყოს, როგორც არ უნდა დაინახოთ, რა მდგომარეობაშიც არ უნდა ვიყო, რომ მივათრევდე რამეს, ან მეჩქარებოდეს, მაინც მოდით, იმიტომ რომ მე ვერ გავბედავ, ანუ შეიძლება ახლა რადგან ვიდეოებს წერ და რაღაცებს ვლაპარაკობ, ვინმე ფიქრობთ, რომ მე ძალიან ესეთი ვარ, შემიძლია რაღაც ნაბიჯების გადადგმა ადამიანებისკენ, არა მე პირველი ნაბიჯების გადადგმა ყოველთვის მიჭირს და თუ გამიკეთები ამ მსგავსი რამე ის ყოფილა, რომ აი ალბათ რაღაცა ძალიან გული ხო ვერ გავაჩერე ესეთი და ისიც შეიძლება ვირტუალურად როგორ მეხუტებოდა იცით აი პატარა ბავშვად გადავიქეცი უცებ მე ვუთხარი რომ დღეს ჩვენ შევხვდით აღწერდი რომ მეთქი გავავედი სახლიდან არაფერს არ გეგმავდი და სპონტანური იყო ეს სახლიდან გამოსვლა არც ვიცოდი რომ იქნებოდა თქვათ შესაძლებლობა გამოვედი და აი ეს ისეთი ჯადოსნური იყო რაღაცა ეს რაღაცნაირად ამის მინდა რომ ჩავახუტო. ლუსის ციგნი. რაღაცები მითხრა კიდე, მაგას არ ვიტყვი. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. აი არ ვიცი, ერთი ამოსულ თქვით, მქონდა აი მთელი ერთმანეთისთვის გაზიარება სოდაშორის ერთმანეთისთვის რაღაც აზრების გაზიარება და ეს ნახვიძარა რომ მირეკავს ახლა კიდევ შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად კიდე შევხვდებით ერთმანეთს. ხო, მოკლედ, ეს იყო ჩემთვის მართლაც რომ ნიშანი. მე რამდენი ნიშანია, მაგრამ აქ იყო ყველაფერზე საუბარი. თითქოს ამ ადამიანს სულ გულში ქონდა და სულ ფიქრებში ქონდა, რომ აი თითქოს აი შინაგანად ქვეცნობიერად ემზადებოდა, თითქოს იცოდა, რომ ამ ყველაფერს მეტყოდა რეალურად და ესეც მოხდა. რამხელა მნიშვნელობა აქვს მხარდაჭერას, ხო ხვდებით? ეს არის მხარდაჭერა, ეს არის თანადგომა, ეს არის გაგება, ეს არის მიღება და სიყვარული. მე ვიგრძენი სიყვარული ამ ადამიანისგან. ნამდვილად. დღეს მე ვიგრძენი,
როგორ მთელი გულით მეხვდებოდა ეს ადამიანი და როგორ მეუბნებოდა ამ სიტყვას მიყვარხარ და როგორ ვიგრძენი. იცით როგორი არის როცა ნამდვილად გრძნობ სიყვარულს ადამიანისგან, როგორი მდგომარეობა არის, როცა შიგნით ჩუმდები, არა მარტო ფიზიკურად, არ ამბობ რამეს, არამედ თითქოს შინაგანი თუ მღელვარება გქონდა, ის ჩუმდება და შენ უეცრად ხდები ყველაზე მშვიდი, ყველაზე უსაფრთხო ადგილას აღმოჩნდები, სადაც არ უნდა იყო. ეს ნამდვილი გრძნობა თუ არის, ხდები განაბული და აი ეს განაბვა დამემართა. მე ვეხუტებოდი, მაგრამ ის ჩახუტებას ვგრძნობდი უფრო, რადგან იცით, მე ხო არ ვიცნობ ადამიანს. ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა არის, მივიღო მისი, რომ მივიღო ამასაც მზადყოფნა ჭირდება და მე ძალიან არ ვიცი როგორ გითხრათ, ვიგრძენი ეს ყველაფერი მისგან. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი ძალიან დადებითი ენერგიის მატარებელი არის და ისეთი სავსე წამოვედი, რომ აი ვერ გეტყვით როგორი. ამისთვის ღირდა. აი ასე მითხრა ზუსტად. აი ასეთი რაღაცისთვის ხო ღირს ეს და კი ნამდვილად ღირდა და ღირს აი ამისთვის. იცით როგორ უსაფრთხოდ მაგრძნობინებს თავს და როგორ სინამდვილეს და რაღაცა ჭეშმარიტ როგორ გითხრათ ბავშვურ გულწრფელ გრძნობასაც კი აგონებს ეს. როდესაც ვფიქრობ, რომ ადამიანს უბრალოდ ისე უყვარხარ, იმის გამო შენ არავინ არ ხარ მისი, პირადად არ გიცნობს და მან შეძლო შენში, რა თქმა უნდა მინუსებიც დაინახა, ხო, უნაკლო არ ხარ, რაღაცები შეეძლო, რომ ვთქვათ, არ მოსწონებოდა, მაგრამ ადამიანი როგორიც არის თვითონ და რაც არის პრიორიტეტი მისთვის და რაც არის მისთვის ამოცრავებელი, იმაზე ამახვილებს და შეძლო, რომ დაენახა კარგი, დაენახა ყველაზე კარგი რაღაცები გაეხსენებინა, ისეთი დეტალები, რომ ამას მარტო ის ადამიანი მოახერხებს, რომელსაც სიყვარული შეუძლია უანგარო და გულწრფელი და არენანება რომ გითხრას, არენანება რომ გაგრძნობინოს, რომ შენ იგრძნო თავი, აი დამსახურებულად მიიღე ესო, იგრძნო, აი შენ დაიმსახურე, აი ამას გაგრძნობინებს. კარგი დავშვიდდეთ. შევიფერებ ამ დღეს ძალიან კარგად გრძნობ თავს, მადლობელი ვარ. გამიჩნდა სურვილი უცებ ჩაიქროლა, რომ მეუბნებოდა რაღაცებს, ჩაიქროლა უცებ, აი ეს ამას რო აკეთებ, ეს როგორ მომწონს იცი, აი ამას რო ასე რო იქცევი ხოლმე, აი ამას რო იღებ ხოლმე და თუ მართლა ვინმეს მოსწონს ეს არა ის, რაც უფრო ყურადღებას იქცევს, ხო ხდებით, არამედ ის, რასაც ადამიანები ხშირად არ ამჩნევენ და ვერ ამჩნევენ. უნიშნელოდ მიაჩნიათ. ძალიან დიდი მადლობა.
არხის შექმნის დღესაც უთხარი ანა ქვია გოგონას და ჩემი არხის შექმნის საერთოდ ალბათ ისეთი ადამიანი როგორც მე ვარ ესე ახსნე უბრალოდ რამე ისეთ კონკრეტულს არ ვეტყვი, მაგრამ ჩემთვის ესე არის რომ ეს თვით გამოხატვის ასეთი თვით გამოხატვის ძიება და ამის არჩევა ალბათ იმიტომ არის რომ ის გაუცემელი სიყვარული გაქვს ის გამოუხატავი შენი თავი გრძნობები შინაგანი მე ყველაფერი შენი ნიჭები და ასევე ის სიყვარული ყურადღებას რომელიც შეიძლება ცხოვრებაში ვერ მიიღე ისე ჯანსაღად ისე სრულყოფილად როგორც ჭირდება ადამიანს ვთქვათ სულიერი ზრდისთვის და ემოციური სიჯანსაღისთვის და აი აქ ხდება უკვე ბალანსი შენ ბოლობ საშუალებას რომ რაღაცა ისწავლო და პარალელურად შეძლო გამოხატო შენი თავი ამ გამოხატვის პროცესში შენ თვითონაც პოულობ პატარ-პატარა მომენტები არის ისეთი და ასევე ღებულობ აი ასეთ უეცარ შეხვედრებს მოულოდნელ ჩახუტებებს და უცებ ხიზლდები და ხვდები რომ ეს რეალობა არის და ეს არ არის რაღაცა ილუზია შენი შენ ნამდვილად არსებობ სხვა ადამიანების სამყაროში მათი აზრების და ემოციების სამყაროში არსებობ ისინი შენთან ერთად აი წვიმიან ამინდში შეირნობენ და იმ ყვავილებს რომლებსაც შენ ამჩნევ და ახლოს რომ მიდიხარ როგორც ბავშვობაში ვაკეთებდი ხოლმე მაშინ ხო არ მქონდა კამერა მაგრამ მივდიოდი ესე ახლოდან ვუყურებდი ყნოსავდი და აი ზუსტად შენი თვალებით უყურებენ შენი ემოციით გრძნობენ ეს თანხმედრა ხდება ალბათ ესე არის ყველა ადამიანს ყავს თავისი ადამიანები რომლებიც საერთოს პოულობენ და რაღაცაერად უკავშირდებიან ამ ადამიანს მადლობა ძალიან დიდი მადლობა მიყვარხართ მადლობელი ვარ აი ამ უანგარო გულწრფელი სიყვარულისთვის მივიღებ ღებულობ სიყვარულს ღებულობ კარგ ადამიანებთან უეცარ შეხვედრას თანახმავარ უცხადებ სამყაროს თანახმავარ შევხვდა კარგ ადამიანებს მივიღო გამოვხიზლდე თუ კი სადღაც მიმეძინა დავინახო კარგი საკუთარ ქმედებებში, საკუთარ თავში და ეს რაღაცა შემოქმედებითი არ დამეკარგოს, რაც გამოწვეული არის ყოველდღიური რაღაცა რუტინისგან და ოფითი პრობლემებისგან. ბედნიერი ვარ. დროებით, გემშვიდობებით, დროებით. მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ რა ადამიანი გააჩერონ. სადაც ნახავენ, სადაც შეხვდებიან უეცრად. აი სიმამაცი და გამბედაობა რომ გააქვთ რა ის აზრები, ემოცია, სიყვარული გააჩეროთ და უთხრათ ადამიანს და ჩაეხუტოთ ამ ადამიანს. აი მაგიტომაც ხართ ძალიან მაგარი ტიპები რა. აი მართლა. და მე მინდა რომ თქვენგან მაგალითი ავიღო და მეცოდეს მე ვინმე თუ ისეთი შემოხდება, ესე მივიდე და ჩავეხუტო. წავედი ახლა. თქვენ ძალიან ლამაზები და კარგები ხართ. მე მჯეროდა სულ, მაგრამ ახლა საერთოდ გავგიშდი. იცით რა საყვარელია?
წვრებით.